ლეიბორისტები ხელისუფლებას ულტიმატუმს უყენებენ, თუ მთავრობა ხეთქის მოსალოდნელი გაჩეხვის გადაწყვეტილებას არ შეცვლის, შალვა ნათელაშვილის პარტია მასობრივი აქციების დაწყებით იმუქრება. განცხადება დღეს ჟურნალისტებთან კახა ძაგანიამ გააკეთა. ლეიბორისტულ პარტიაში ფიქრობენ, რომ ხეთქის გაჩეხვა წინა საარჩევნოდ ფინანსური სახსრების მოძიებას უკავშირდება. დღეს ხელისუფლება აპირებს ტყის ტყეები და ტყის მასივები ამოიღონ როგორც ტყის საშუალება და გაყიდონ როგორც უკვე სასოფლო დანიშნულების ადგილები და მიწები. შემდეგ რა თქმა უნდა შედეგობრივად იგივე დადგება, ეს ტყეები გაიჩეხება, გავა უცხოეთში, ხელისუფლება იშობის მილიონებს, რომელსაც მე გამოიყენებს რა თქმა უნდა საარჩევნო კამპანიის გაყალბებისათვის.